BMG. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობთ თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ლარი გაუფასურებას განაგრძობს ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 68 თეთრი ღის გაცვლითი კურსის მერყეობას დღეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრები გამოეხმაურნენ. განცხადებას დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობისა პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე, სადაც ბიუჯეტის 2019 წლის პროექტს განიხილავენ და რომელსაც ესწრება ასევე ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მურთაზ კიკორია, დეპუტატები დაინტერესდნენ ლარის გაუფასურების მიზეზებით. თავად საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ მიმდინარე ეტაპზე გაცვლით კურსზე უარყოფით გავლენას ახდენს სახელმწიფო ბიუჯეტის არათანაბარი ხარჯვა, ასევე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე რომან გოცი ლარის გაუფასურებას ეროვნული ბანკის პოლიტიკას აბრალებს. მთავრობა იტყვის თავის გასაზრდელად ორ რამეს, თურმე ლარი უფასურდება მოლოდინების გამო და თურმე ლარი უფასურდება იმის გამო, რომ მოზამბიკის რაღაცა ტუგრიკის თუ რაღაცის კურსი დაეცა. უკვე ამას არავინ არ ჭამს და უკვე დიდი ხანია გავიარეთ, ეს მე-7 წელიწადი დაიწყება და უკვე ასე ვერ მოატყობენ ლარი უფასურდება იმის გამო, რომ მთავრობა და ეროვნული ბანკი ატარებს ძალიან ცუდ ფინანსურ და მონეტარულ პოლიტიკას. 9 თვის გეგმაშიც კი ინფრასტრუქტურულ პროექტებში 228 მილიონია დასახარდა. წლის ბოლომდე 930 მილიონი. აითვისებენ ამ ფულს ვაია, იმიტომ რომ ერთბაშად ძალიან მოკლე პერიოდში ბევრი ფული გამოვა ბაზარზე და ეს ლარის კურსზე მძიმედ აისახება, რაც საბოლოო ჯამში ფასებს უმატებს და ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს ურტყამს, არ დახარჯავენ და მაშინ რითი გაიმართლებენ თავს, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვეუბნებით, რომ შეგიძლია პენსია გაზარდო, უფრო მეტადაც ისინი სულ იმიზეზებენ, რომ არა ფული ინფრასტრუქტურაში უნდა ჩავდოთ, საბოლოოდ ირკვევა, რომ ინფრასტრუქტურაში ათვისება უჭერთ. ამიტომ ეს ტოტალური ქაოსი არის წყარო იმ არასტაბილურობისა, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური, რაც განაპირობებს ლარის ყრევას და რაც საბოლოოდ ჯამში იწვევს ჩვენი მოქალაქეების გაარიბებას. ლარის კურსის მერყეობის მიზეზებზე რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან ისაუბრა ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამ აღნიშნა, რომ ჩვენ საერთოდ საქართველოში გვაქვს გაცვლითი მცურავი კურსი და შესაბამისად ლარს ახასიათებს სამწუხაროდ მსგავსი მერყეობა და რაც შეეხება მაკროეკონომიკურ ფაქტორებს, ასეთი ფაქტორები მურთაზ კიკორიამ ლარის კურსზე როგორც უარყოფითი მიმართულებით მოქმედი, გაუფასურების მიმართულებით მოქმედი ფაქტორები გამორიცხა. შეფასებით, როგორც ვამბობთ, ფუნდამენტური ფაქტორები, მაკროეკონომიკური ფაქტორები არ არის საფუძველი იმისა, რომ ეს დღე არსებობდეს. ჩვენ არ ვთვლით, რომ მაქსიმუმ შემთხვევაში არის რამე ისეთი სერიოზული ფაქტორი, რომ ეს დღეობას იწევდეს. შესაბამისად, სამწუხაროდ ლარის ახასიათებს ესეთი ეტაპები. ჩვენ აქედან გამომდინარე ჩვენი ამის საპასუხო სტრატეგია ესე ცნობილია, ეს არის დოლარიზაციის შემცირება. რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის მიმდინარე პერიოდში ხარჯვის დინამიკას, სახაზინო მონაცემებით 15 ოქტომბრის ბოლო მონაცემებით ასეთი ვითარება გვაქვს. დახარჯულია 8 მილიარდი 697 მილიონი ლარი, დასახარჯია წლის ბოლომდე გეგმით გათვალისწინებული 3 მილიარდ 761 ლარი. ამ ასე ვთქვათ დინამიკას იწუნებს გენერალური აუდიტორიც, რომელიც მიუთითებს თავის დასკვნაში მიმდინარე წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის შესახებ და ირაკლი მექვაბიშვილი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მსგავს ტენდენციას უნდა მიაქციოს ყურადღება მთავრობამ, რადგან რისკ ფაქტორები, რაც გაცვლითი კურსის მერყეობას ახლავს, საბოლოოდ აისახება სახელმწიფო ვალის პორტფელზე, რომელიც მიმდინარე წლის მონაცემებით უკვე 211 მილიონი ლარით გაძვირდა.
ფაქტორი ეხება საგარეო ვალს, რომელიც თქვენ იცით, რომ ძირითადად გამოხატული არის უცხოურ ვალუტაში და უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში ლარის კურსის ცვლილება იწვევს ავტომატურად ვალის მოცულობის ზრდას. ამაზე აქვს საუბარი, ამიტომ უნებრივია ეს მაჩვენებელი მნიშვნელობა. გაზრდილი არის 211 მილიონი ლარით. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე კი ამ წუთებში გენერალურ აუდიტორს უსმენენ. ირაკლი მექვაბიშვილი წარადგენს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საკუთარ დასკვნას, რომელსაც უკვე ჩვენ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებაში გაგაცნობთ. მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონია. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ლარის კურსს უკავშირდება, ბლუმბერგის სისტემაში 1 დოლარის ღირებულებამ 2.67 თეთრს მიაღწია. აქვე იმასაც გეტყვით, რომ თუ 2.79 ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დაფიქსირდა დოლართან მიმართებაში, მაშინ ეს 2018 წლის გაუფასურების რეკორდული მაჩვენებელი იქნება. ბოლოს დოლარი 2.79 ლარი 2017 წლის დეკემბერში ღირდა. სების საბანკო რეგულაციების გავლენაზე პირადი მოსაზრება არ მაქვს. ამის შესახებ განცხადება იბიარდის ხელმძღვანელმა სამხრეთ კავკასიაში ბრუნო ბალვანერამ გააკეთა. მისი თქმით, ეროვნული ბანკი და ბიზნესი მსჯელობს რატომ აქვს განსხვავებული პოზიციები ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით და სწორედ ეს არის მთავარი ამ პროცესში. ინვესტორთა საბჭოს ფორმატში ჩამოაყალიბეთ სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ საკითხზე მსჯელობს. მე ვიცი, როგორც საბანკო სფეროს, ასევე ეროვნული ბანკის მოსაზრებები ამ საკითხზე. მთავარია, რომ ორივე მხარე მსჯელობს, რატომ აქვთ განსხვავებული პროგნოზები და მოლოდინები ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით. მე პირადი მოსაზრება არ მაქვს, თუმცა მთავარია, რომ მხარეებს შორის დიალოგი მიმდინარეობს. ისევ ეროვნული ბანკის რეგულაციების თემით განვაგრძობთ გამოშვებას. სების რეგულაციებმა შეიძლება ეკონომიკური ზრდა 3%-ზე მეტად შეანელოს. PMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი ლექსო ალექსიშვილი ფიქრობს, რომ საფინანსო სექტორის რეგულაციები, რომლებიც ცეცხლის გაცემაზე შეზღუდვებს აწესებს, ეკონომიკურ ზრდას შეაფერხებს და შეიძლება იმაზე მეტად აისახოს ეკონომიკაზე, ვიდრე საბანკო ასოციაცია პროგნოზირებს. მისივე თქმით, საბანკო რეგულაციების დიდი ნაწილი შეამცირებს ხელმისაწვდომობას ფინანსებზე და შეამცირებს საერთო ჯამში მოხმარებას, რაც იმოქმედებს ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებელს. ვის დააწვება ყველაზე უფრო მეტად ეს საკითხი, ხო? ანუ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ხელმისაწვდომობას ფინანსებზე, ის დიდ ბიზნესებს ეს გაცილებით უფრო ნაკლებად ადარდებთ, ვიდრე მცირე ბიზნესებს. ანუ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, რომ ეს იქნება გაართულებს ცხოვრებას მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებისთვის, რომელსაც აქვთ ახალი ინიციატივები, ახალი იდეები, ჭირდებათ ფული, ამ ფულისთვის ჭირდებათ თავდებობა, მათ უნდათ მოქნილობა ამ ვითარებაში. როდესაც ესეთი რაღაც შესაძლებლობები იზღუდება, უნებრივად მათი ინიციატივებიც იზღუდება. 2030-ის ბაცილამ ეროვნულ ბანკში შეაღწია, ასე ეხმიანება დეპუტატი რომან გოცირიძე ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე ბიძინა ივანიშვილის ორგანიზაციის 2030-ის ექსპერტის ვახტანგ ბურკიაშვილის დანიშვნას. ეს არ არის კადრი, რომელიც შეირჩა ბანკის ხელმძღვანელობის მიერ. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ მათზე სერიოზული ზეწოლა მოხდა, ვინაიდან დანიშნული პიროვნება 2030-ის ინკუბატორის წევრია. ამ ორგანიზაციის ექსპერტები ებრძოდნენ ეროვნულ ბანკს, კანონპროექტიც უამზადეს და უნდოდათ ზედამხედველობის ფუნქცია ჩამოერთმიათ, განაცხადა გოცირიძემ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე. დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ ქალაქში ურბანულ წესრიგზე პასუხისმგებელი ზედამხედველობის განახლებული სამსახური მუნიციპალური ინსპექცია წარადგინა. მისი თქმით, თბილისის მუნიციპალური ინსპექცია ერთ-ერთი ის მძლავრი საშუალებაა, რომლის მეშვეობითაც დედაქალაქი თანამედროვე მოწესრიგებულ ევროპულ ქალაქს დაემსგავსება. დედაქალაქის მერმა განახლებული სამსახურის ფუნქცია მოვალეობებზეც ისაუბრა, რომელთა შორისაა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობებზე მიმდინარე სამუშაოების და უნებართო მშენებლობების კონტროლი, ანებართო პირობების დარღვევის გამოვლენა, უნებართო გარე ვაჭრობის და დასუფთავების წესების დარღვევების გამოვლენა აღკვეთა. ასევე რეკლამის გავრცელების წესების კონტროლი და ხმაურის ნორმების გადაჭარბების ფაქტების აღკვეთა და სხვა ფუნქცია მოვალეობა. ძალიან ბევრია ვანდალიზმის ფაქტები ახალ განხორციელებულ პროექტებზე, როდესაც სკვერები კეთდება, ბაღები კეთდება, ხშირია, როდესაც აზიანებენ, ამტვრევენ და ამ ყველაფერს უნდა მოუაროთ როგორც საკუთარ ოჯახს, საკუთარ შვილესულით, იმიტომ რომ ყველაფერი კეთდება ისევ თითეული ჩვენთაგანის თანხებიდან, გადახდილი თანხებიდან. შესაბამისად, ამ სამსახურის გამართული მუშაობა, სწორი მუშაობა არის მნიშვნელოვანი. სიახლე რაც დაემატა, ეს არის ხმაურის კანონი, რომელიც იქნა მიღებული და ჩვენ გვეძლევა მისი აღსრულება. ამ მიმართულებითაც გარკვეულ რეგულაციების გამკაცრებას გეგმავთ.
ვინც მოასწრებს, ასე გამოეხმაურა ეკონომიკის მინისტრი მიწების უცხოელებზე გასხვისების საკითხს. მისივე თქმით, მიწის კანონი დიდ დაბრკოლებას არ წარმოადგენს და რამდენიმე კვირაში კანონპროექტი მზად იქნება. ამჟამად კი მთავრობა კონსულტაციებს როგორც შიგნით, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ბიზნესთან მართავს. მიწის კანონთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უცხოელი ინვესტორები ბევრი არის უკმაყოფილო იმით, რომ ჩვენ კანონს ვიღებთ, სადაც უცხოელს არ შეუძლია მიწის შეძენა საქართველოში. მაგრამ ამასთან დაკავშირებით ჩვენი შეხედულება იმაში არის, რომ უცხოელ ინვესტორს შეუძლია არენდაში აიღოს დიდი ხნით მიწა 50 წლით და თუ დაუშვათ მას ბიზნესის გაკეთება უნდა ამ მიწაზე, ეს აბსოლუტურად საკმარისია. ამასთან ერთად, თუ უცხოელი არის ქართულ კომპანიასთან საერთო საწარმოში, მას აგრეთვე შეუძლია მიწის ყიდვა. მაგრამ მიწის ყიდვას არანაირი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს ბიზნესის წარმოებისთვის. ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ შეიძლება ხანძრულ არენდაში იყოს აღებული. და 50 წელიწადზე მეტზე ასეთი ბიზნესი არ ანგარიშობს თავის ესე თქვა ფუნქციონირებას რა და ეს აბსოლუტური ჩვენ ვერ ხედავთ მიწის კანონში ძალიან დიდ დაბრკოლებას. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფსიქოლოგიური. ნუ ვისთვისაც არის ფსიქოლოგიური დაბრკოლება, ეხლა ალბათ ყველა საქართველოში ვერ განახორციელებს ინვესტიციებს რა. ისედაც ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და პირიქით ვინც პირველი იქნება და ვინც მოასწრებს და განცხადებები მიწის უცხოელებზე მიყიდვასთან დაკავშირებით საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა და იტალიის ელჩიმაც გააკეთა ფადი ასლის თქმით, უცხოელებზე მიწის მიყიდვის შესახებ კანონპროექტმა და მასთან დაკავშირებით გაჭიანურებულმა პროცესებმა საქართველოს რეპუტაციაზე ცუდად იმოქმედა. იტალიის ელჩის განცხადებით კი ხელისუფლებამ ძალიან ნათლად უნდა განმარტოს, რის საშუალება აქვს უცხოელ ინვესტორებს, რადგან ამის გარეშე ისინი ფულს არ დააბანდებენ. კანონპროექტის საბოლოო ვერსია ჯერ არ გვინახავს, თუმცა უნდა განვაცხადო, რომ ეს საკითხი დიდი დაბრკოლებაა ინვესტორებისთვის. ნახოთ, როგორ წარიმართება მოვლენები, მაგრამ ფაქტია, რომ ამ დროის განმავლობაში მიწების შესახებ კანონპროექტი მიღებული არ არის და მიწების რეგისტრაციის პროცესი პრაქტიკულად გაყინულია უცხოელებისთვის, რომლებიც მიწის მესაკუთრეები არიან. ამ ყველაფერმა კი საქართველოს რეპუტაციაზე იმოქმედა. უცხოელებისთვის მიწის მიყიდვის აკრძალვა გასაგებია, მაგრამ ხელისუფლებამ ძალიან ნათლად უნდა განმარტოს რა არის შესაძლებელი უცხოელი ინვესტორებისთვის. ამის გარეშე არც ერთი ინვესტორი არ გარისხავს თავის ფულს მიწაზე, რომელიც მას არ ეკუთვნის. BMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელის ლექსო ალექსიშვილის განცხადებით კი უცხოელებზე მიწის მიყიდვის შესახებ კანონპროექტზე მთავრობა საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს. მისი თქმით, ამ საკითხის გარშემო არსებულმა გაურკვევლობამ პირველ რიგში სოფლის მეურნეობის სექტორი დააზარალებს. სწორედ ამიტომ ალექსიშვილი მიიჩნევს, რომ მთავრობამ სწრაფად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რაც თავაზობს ინვესტორებს. რომ კერძო საკუთრების თემა აუცილებლად უნდა იქნეს გახსნილი და გადაწყვეტილი, ეს არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ ამ სექტორში ჩაიდოს ინვესტიციები. ეს ინვესტიციები საქართველოსთვის უნდა საქართველოს ეკონომიკური გარემოდან გამომდინარე ვერ იქნება ადგილობრივი ინვესტიციები, ის უნდა იყოს უცხოური ინვესტიციებიც და უნდა გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ გქონდეს ესე ვთქვათ სამართლებრივი გზა იმისა, რომ ინვესტორი დაეუფლოს მიწას, განახორციელოს ის ოპერაციები, რაც ჭირდება და შესაბამისად იქიდან მიიღოს მოგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ეს ასე არ მოხდა, ეკონომიკა ვერ გამითა და ვერც სოფლის მეურნეობა ვერ გამითარდება. ეკონომიკური ატაშეები შესაძლოა აღარ იყვნენ, ეს განცხადება ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. მისი თქმით, იმ ფორმით რა ფორმითაც დაანონსდა ეს ინსტიტუტი შეიძლება აღარ მოხდეს და მოდიფიცირებული ვარიანტი მივიღოთ. ეკონომიკური ატაშეებზე ჩვენ გვაქვს აზრი, რომ გავაკეთოთ გასაზრდელი მოდიფიკაცია ამ იდეის. ჩვენ უფრო გვინდა გამოვიყენოთ ეს ინსტიტუტი უფრო გამოვიყენოთ როგორც თვითონ საელჩოებში ეკონომიკური საქმიანობის გაძლიერების სახით და რა თქმა უნდა ის სამუშაო რაც ჩავატარეთ კანდიდატების შესარჩევად და შემდეგ ეს არანაირად ქუჩად არ შეივლის, მაგრამ ჩვენ გვინდა ეს უფრო გამოვიყენოთ, შეიძლება ეს ინტეგრირებული უნდა იყოს უფრო საელჩოებთან. და იმ საელჩოებში უნდა გაძლიერდეს ეკონომიკური ნაწილი. და აი ამისთვის გავაკეთებთ ამას, ამიტომ ეს ექნება ესეთი მოდიფიცირებული სახე. ატაშები შეიძლება აღარ იყოს ესე ცალკე პირები, როგორც და შეიძლება აღარ იქნას. საინვესტიციო პროექტებზე გაათვალისწინებული ფულის აუთვისებლობის გამო ბიუჯეტ ჯარიმის გადახდა მოუწია. ამის შესახებ საუბარი აუდიტის სამსახურის დასკვნაში, რომელიც უწყება 2019 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამია, რომ მიმდინარე წლის 8 თვის განმავლობაში იმის გამო, რომ კრედიტით გამოყოფილი ფულის ათვისება ვერ მოხერხდა, 1,6 მილიონი ლარის ოდენობის ვალდებულებების გადასახადი იქნა გადახდილი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის შემაჯამებელი გამოშვებით 22 საათს და 45 წუთს დაგიბრუნდებით. მადლობა რომ გიყურეთ დროებით.